Koalicija Kartuliosne bistevre bada sazogadoe bistarmo madgeleba potši Niko Nikolazis nobili koškis nacilis še sazlom greva ga protesteza gamaptxlebeli akcija gamartes. Akcijis monatzilebba koškis irgliv simboluri čačve šemu avles da helisuklebas mouzodes arda ušvas istoriuli nagebovis helkopa. Ჩვენ ქართული ოცნება, ჩვენი მხარდამჭერები დღეს გამაფრთხილებელ აქციას ვაწყობთ, იმიტომ რომ უთხრათ ხელისუფლებას. ჩვენი ისტორიის ხელისხლება და გრევა იმისა, რაც დღემდე არის მოტანილი, რუდუნებით ჩვენ ამას არ დაუშვებთ. რამდენიმე წლის წინ ასეთივე საშიშროება შეექმნა ნიკოლაძის აშენებულ საბავშვო ბიბლიოთეკას, ასეთივე საშიშროება შეექმნა ტერნიკოგოსოვის დატოვებულ შენობას. დღეს იმავე საშიშროების წინ დგას ნიკოლაძის კოშკი. თუნდაც ის ფაქტი, რომ გაჟღერდა აზრი მისი დანგრევის შესახებ, მის თუნდაც ნაწილის დანგრევის შესახებ, უკვე არის საშიში და სახიფათო. ხელისუფლება დიდი ხანია უკვე მხილებულია იმაში, რომ ის ებრძვის არამარტო ქართულ ეროვნულ, კულტურულ და რელიგიურ ძეგლებს, არამედ ის ებრძვის დიდ ქართველებს, მაგალითად როგორც იყო ნიკო ნიკოლაძე, და შესაბამისად მთლიანად ებრძვის ქართულ ეროვნულ ცნობიერებას.